არჩევნების საერთაშორისო დღის აღნიშვნასთან დაკავშირებით ჩვენ ასევე ჰქონდა შესაძლებლობა მონაწილეობა მიგვეღო საერთაშორისო სამიტში, სადაც სხვადასხვა ქვეყნების საარჩევნო ადმინისტრატორებმა ვიმსჯელეთ იმ რეფორმებზე, რომლებსაც დღეს ეს ინსტიტუციები თავიანთ ქვეყნებში ახორციელებენ. ამასთანავე ჩვენ ჰქონდა შესაძლებლობა გვემსჯელა იმ მნიშვნელოვანი გამოწვევების წინაშე, რომლებიც საარჩევნო ინსტიტუციების წინაშე სხვადასხვა ქვეყნებში დღეს დგას და რა თქმა უნდა ასევე ამ ფარგლებში ჩვენ ჰქონდა შესაძლებლობა ერთმანეთისთვის გაგვეზიარებინა ის ინფორმაცია, რომელიც უკავშირდება ამ გამოწვევების გადაჭრის გზებს.